იმას თუ ჯერა რომ ეს ქორეოგრაფია რაც დღეს ვიხილეთ ცდება იმ მოსაზრებას რომ ბიძინა ივანიშვილს არ მოწონს ეს ოპოზიცია და მან აიღო პირობა რომ შექმნიდა ამ ოპოზიციას მე მგონი ამ ქორეოგრაფიამ და ნაჩვენა რომ ეს გარკვეულწილად აი ეს პროექტია რომელზეც მუშაობენ მე იგივეს მაინც გავიმეორებ რომ არ შეიძლება რომ რუსეთმა არ გამოიყენოს ეს შესაძლებლობა რომ გახარიას მის პოლიტიკურ ჯგუფში თავის ინტერესების გატარება არ შეეცადოს, რომელიც პრინციპში ივანიშვილისთვის არ იქნება თქვათ მიმთლად მიუღებელი. ოპოზიცია რას იზავს აი ამ პირობებში, ახალი ფაქტორი შემოდის ქართულ პოლიტიკაში, რომელიც თან ოპოზიციურია და თან გარკვეული კარდბლანში იქნება ივანიშვილისთვის სისტემის მხრიდან, ესეც მოსაფიქრებელი იქნება. რასაც გიორგი საუბრობდა, რამდენად ახა კალაძე და გახარია აუჯანყდნენ ბიძინას და მის გადაგდებას ცდილობენ. აი, ყველაფერი შესაძლებელია ქართულ რეალობაში, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი მაინც დღეს მიაჩნია, რომ ეს ბანკო ხელში უჭირავს, ის აკონტროლებს სიტუაციას. აი, თავარი კიდე თქვამობ რა, ადრეც გვისაუბრია, რა შვება ოპოზიცია, თავარი კითხვა რას გვეკვა, იმისთვის რომ თავისი მომხრეები არ დაკარგოს და შემოიყვანოს ამ თამაში. ერთი თვეა უკვე ემზადებიან 15, ანუ ორი თვით ადრე და ამას ხალში თვითონ გავიდა. ხალში გავიდა. ხალში გავიდნენ უკვე კითხვა დაიწყეს. იმიტომ არ ჩანან. ამიტომ ამბობ, ეს ხო ხედავთ, აი ჩვენ რამოდენიმე თვით ოპოზიციას თავისი პრობლემები აქვს, თუმცა ის მათა ძალიან რთულ პირობებში უწევს მაგრამ. ჩვენ ამაზე რა ზოლაპარაკობთ? დღესაც აქტივისტები დაიჭირეს, მათ შორის ის სამართლის საქმეების. აქტივისტებზე არ საუბრობ, აქტივისტები პოლიტიკურ პარტიებს საუბრობ. ამას წუხილი წუხილი გიორგი და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ აი როდესაც ხდება რაღაცა და დაიწყება ხლა აქტიური სამზადისი რაღაცა შტაბი საერთო ითქვა ამის შესახებ რეგიონებში უნდა გაიშალონ რომ რა უნდა ხო შეცველი და შეიძლება რა ესეც არის ყურადღება მისაქცევი ოპოზიციის მხრიდან აი სადაც მწავე პრობლემებია საქართველოში რატომ არ სურთ მათ ოპოზიციის ჩართულობა იგივე ხდება ბათუმში ბულვართან დაკავშირებით შუა ბულვარში პარტიული მშენებლობებით არიან დაკავებული იგივე ნამოხანში ხელმძღვანელი გაათავისუფლეს პროტესტის მონაწილეების მხრიდანაც იყო სურვილი რომ პოლიტიკური არ ყოფილიყო ეს აქციები რატომ ხდება მეთქი ეს პოლიტიკურ პარტიებთან ისინი ეს აქტიურად არ მუშაობენ გასაგებიც არის ამას ვამბობ და რატომ უნდა იყოს გასაგები ასეთი მიუღებლობა რატომ უნდა იყოს მეთქი ხო ეს არის პრობლემა ესეც არის ბათუმში ხოლო ბულვარის დირექტორი გაათავისუფლეს რა ვიცი მე არ მსმენია და ოპოზიციური პარტიებისგან ადგილზე ოპოზიციური პარტიები გამოიხმაურნენ და დაუჯერეს. მე უბრალოდ ზურას ასს უბრალოდ ოდნა არ გავიზიარებ. მე მგონია რომ თუ ხელოვნურად უნდა ამ პოლიტიკური კრიზისში შექმნა გახარიას მეშვეობით თუ სხვა ესე ვთქვა დეპუტატების მხრიდან და დაინახავენ რომ ამის საჭიროება არის ივანიშვილი და მისი გარემოცვა, ამას გააკეთებს. იმისთვის რომ სწორედ ჩააყენოს ოპოზიცია ძალიან უხერხულდა ცოტა და მოუმზადებელი არ აღმოჩნდეს ამ სიტუაციაში. მოუმზადებელი აღმოჩნდეს არამარტო ამიტომაც საუბრობთ დღეს ამ ვერსიაზე. ეს გასათვალისწინებელია რომ სწორად ერთიან გეგმაზე შეთანხმდა, იმიტომ ეს ყველაფერი ძალიან ჩკაჩკა. გიორგი რაძეც საუბრობდა მანამდე უფრო მეტად საუბრობდა არა იმდენად იმაზე რომ ესენი მას აუჯანყდნენ ივანიშვილს, ხო? არამედ შეიძლება იყოს მისივე თუმცა ესეც შესაძლებელი არის. ხო, რაღაც ეტაპზე შეიძლება მართლა იყოს თამაში, მაგრამ პოლიტიკაში ყველაფერი ისე წინასწარ განსაზღვრულად არ მიდის. როგორც დაგეჭვი ადამიანი, მაგრამ ამ შემთხვევაში კი ოპოზიციას მართებს იყოს მზა, თუნდაც ამ სცენარისტვის და თუნდაც რიგარეში არჩევნებისთვის მართლაც.